პირველი დეკემბრიდან ეგრეთ წოდებული მწვანე პასპორტები ამოქმედდება. განცხადება უწყებათა შორისი საკოორდინაციო საბჭოს დასრულების შემდეგ პრემიერმა ირაკლი ღარიბაშვილმა გააკეთა. როგორც ცნობილი ხდება, კოვიდ პასპორტის გარეშე მოქალაქეებს მთელი რიგი დაწესებულებით სარგებლობა შეეზღუდებათ. დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ცენტრის კახეთის რეგიონული განყოფილების ხელმძღვანელის ნელი ხიზანიშვილის განცხადებით, დაძაბული ეპიდმდგომარეობის მიუხედავად რეგიონში სტაბილიზაციის ნიშნები გამოიკვეთა. ექიმი ინფექციონისტი შოთა რაინაული ეგრეთ წოდებული მწვანე პასპორტების ამოქმედებას დადებითად აფასებს. თუმცა მოსახლეობას კვლავ კოვიდ რეგულაციების მკაცრი დაცვისკენ მოუწოდებს. რაინაულის თქმით, ხშირად მოქალაქეები პირბადის გარეშე საზოგადოებრივ სივრცეში იმყოფებიან, რაც ინფექციის გავრცელების რისკებს მნიშვნელოვნად ზრდის. Situacija არ სრულდება ძალიან ბევრი რამე. სამწუხაროა მე ამას ვამბობ, მაგრამ თვალნათლები დამანახავთ, თუნდაც მაგ შემთხვევაში. ჩვენ ერთმანეთს არ უნდა უპირისპირდებოდეთ. ამისთვის ჩვენ დაქირავებული გვყავს ხელისუფლება, უხდით ხელფას, ხო? მარტო კანონებით არ უნდა გამარაგებდეს, ამ კანონებს სჭირდება აღსრულება. თორემ იდეა იდეალურია, მართლა კარგია. ეს ძალიან კარგად იმუშავებდა განვითარებულ ჩამოყალიბებულ დემოკრატიულ სახელმწიფოში, ჩვენ იქამდე ძალიან შორსავართ.